შენ ეხლა ტელეფონიდან უყურებ ამ ვიდეოს და არა მარტო შენ. Mobile first ნიშნავს, რომ პროდუქტის დიზაინის კეთებას იწყებ ტელეფონის ეკრანიდან და მერე ადაპტირებ დიდ ეკრანებზე. არა პირიქით. ეს უბრალო ტრენდი არაა. ციფრები საკმაოდ ნათლად ხსნის რატომ. გლობალური ვებ ტრეფიკის დაახლოებით 60% მობილურიდან მოდის. მსოფლიოში 7 მილიარდზე მეტი სმარტფონის მომხმარებელია და საშუალოდ დღეში 5 საათს ხარჯავენ ეკრანებთან. ამერიკაში ინტერნეტის მომხმარებლის 68% სმარტფონის მომხმარებელია. ევროპაშიც მობილური დესკტოპს დიდი ხანია უსწრებს. რაც შეეხება e-commerce საიტებს, ტრანზაქციების დაახლოებით 65% ტელეფონით ხდება. ანუ თუ შენი პროდუქტი მობილურზე კარგად არ მუშაობს, მომხმარებელთა უმრავლესობას კარგავ. ამიტომ როცა პროდუქტის დიზაინის კეთებას იწყებ, იფიქრე ჯერ ტელეფონის რეზოლუციაზე, მერე ყველაფერ დანარჩენზე. ესაა mobile first მიდგომა. მე მიხეილი ვარ, ეს საჩემო აკადემიაა. გამოიწერე საჩემო აკადემიის Instagram გვერდი და YouTube არხი.